შედარება. რა შედარება? მოგეს ალმებით, მეგობრებო. როგორც იცით, საქართველოსა და ზოგადად სოფლიოში ცოტა რთული ვითარებაა ამ კორონავირუსთან დაკავშირებით. შესაბამისად, ფეს ამაგენს გავყვით, რაც არის რომ ქალაქიდან დაოთარიერებ, ნახავთ როგორ მუშაობს მანქანა და შემდეგ უკვე დასკვნას გავაკეთებ. ზოგად სერვისსაც მოგაწვით ინფორმაციას. როგორც იცით, ეს არის M156 ძრავი, რომელიც Mercedes-მა გამოუშვა თუარცები 2006 წელს, როდესაც შეიქმნა CLK 63 AMG. შემდეგ უკვე ეს ძრავი გამოყენებული იქნა W211 კუზაოში, CL-ში იქნა გამოყენებული 219 კუზაოში და შემდეგ უკვე 212-ში, C63-ებში, რომელიც არის 204 კუზაო და ასე შემდეგ. არის პირველი ძრავი, რომელიც AMG-მ Mercedes-ისგან დამოუკიდებლად ცალკე აიღო და აწყო. არც თუ ისე გამძლეა, როგორც ერთ შეხედვით ჩანს. შევადაროთ წინა ძრავს, M3 ძრავს, იმ ძრავთან შედარებით ეს ძრავი არ არის გამძლე. გეტყვით რატომ? როდესაც AMG-ში ეს ძრავი შეიქმნა, თავდაპირველად დააყენეს ისეთი გალოკის ბოლტები, რომლებიც კოროზიას ვერ უძლებდა, იჟანგებოდა, შემდეგ წყდებოდა ეს ბოლტები და ძრავში ანტიფრიზიან წყალი ხვდებოდა ძრავში და შემდეგ იწოდა ძრავის ექსპლუატაციიდან გამოსვლას, ასე ვთქვათ. მაგრამ მოგვიანებით Mercedes-მა მიხედა ამ პრობლემას და უკვე სადღაც 2011 წლიდან გამოსულ ავტომობილებში ეს ბოლტები შეცვალა უფრო გამძლე ბოლტებით. კიდევ მეორე პრობლემა, რაც ამ ძრავს ექნება, ესაა ზეთის უკმარისობა, ზეთს იკლებს მანქანა. ზეთის უკმარისობა კი, რასაც იწვევს უკვე იცით, ძრავის შიდა კომპონენტები ცვდება, ზიანდება და ძრავს დიდი რესურსი აღარ ექნება ამის შემდეგ. აი ეს საწოვიცნობი სენსორი, რომელიც მდებარეობს აი აქ, გაჩვენებთ, აი ეს გახლავთ, ჩვენ ეს შევცვალეთ და არ გაგვიტარებია მანქანა, გავსინჯავთ როგორ დადის, წესით უნდა მოემატოს გაწევა და ამ ყველაფერს უკვე გავიგებთ, როდესაც გადავნაცვლოთ მანქანაში. შეიძლება ამის ხმა როგორია? ხო, იაა. უბრალოდ ეგრო გადადის, მინდომე სწრაფად შემიიდა. უი, გერნასოლეთ ალუსილო. მეგობრებო, გამოვედით ქალაქში. უბრალოდაც არ გამოსულვართ. ჩავასხით საწვავი და ეხა გავიგებ აი ამ წნევის სენსორმა მოაგვარა თუ არა ჩვენი პრობლემა. ეხა ნახავთ. კი. რა შედარება? რა შედარება? ძალიან კარგი. მომენატრა ეს შეგრძნება, ეს მანქანა კარგად მიდიოდა. კარგად მიდის. მოკლედ მეგობრებო, გასწორდა მანქანა წვის სისტემა, როგორც იქნა გასწორდა მანქანა, რაც უკვე დაფრინავს. იმ ერთმა პატარა ნაწილმა თურმე რამხელა გავლენა შეიძლება მოახდინოს მანქანაზე, აი შედეგი სახეზეა. მოკლედ მე ამ მანქანის სერვისს შევეხე. მინდა გითხრათ, რომ ამ მანქანის სერვისი საკმაოდ ძვირიჯდება. ოჩემო,
ძრავის პრობლემებს რომ თავი დავანებოთ, უამრავი წვრილი მანი არის, იგივე სამუხრუჭე ხუნდები ავიღოთ. რაც შეეხება ზეთს ამ მანქანაში, ზეთს როგორც იცით, იკლებს ეს მანქანა, ზოგადად ეს ძრავი. არც თუ ისე ხშირად უწევს დამატება, მაგრამ მაინც უწევს. ზეთის შესვლას რაც შეეხება, რეკომენდირებულია რომ ყოველ 5000-ზე შეიცვალოს ზეთი 5000 კილომეტრზე, თუმცა მე მაქსიმუმ 4000 კილომეტრზე ვცვლი ზეთს, ჭირდება 540 ზეთი. სამოხრუჭე ხუნდებს რაც შეეხება, საკმაოდ გამძლე აქვს, თუმცა როცა მისი შეცვლა გვიწევს, საქართველოსში ფაქტობრივად ვერ ვიშოვით ამას, ამიტომ უნდა მივაკითხოთ შესაბამის ცენტრს და გამოვიწეროთ, რაც საკმაოდ ძვირი ჯდება. ამ მანქანის საწოვის მოხმარებაზე ვიდეო გადაღებული მაქვს, ამიტომ აღარ შევეხები. სხვა მხრივ რაც შეეხება ჩოლებრივი ეკლასია, ჩოლებრივი 212 არის, ყველა კომპონენტი იგივე აქვს რაც სხვა ეკლას, უბრალოდ ძრავი და სავალი ნაწილებია განსხვავებული. შენივათ მუშაობს. შენივათ კარი იდეალურად მუშაობს. ესე кайხანი არ მუშაობია მანქანას. როგორც კი საგანგებო მდგომარეობა გაივლის და ვითარება დასტაბილურდება ქვეყანაში, მე და ლევანი აუცილებლად გადავიღებთ ტრაქს. როგორც იცით, ლევანი შეცვალა მანქანაში ძრავი, უკვე ამოწერა პროგრამა და ხელახლა ჩაწერს ახალ პროგრამას მანქანაში. გადავიღებთ საინტერესო ვიდეოებს. ლევანის არხის აღწერაში არის, შეგიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ, ნახოთ რა ხდება ლევანის მანქანას თავს.